მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს მე ჩემ ეკრანზე გამოდეხსნი ყველა secret lucky blocks. და იმედია მოგეწონება და ეხლა გამოიწერეთ, რაც დღეს გიხდება არ დაგაწოდე, ეს უბრალოდ ვიდეო და მე ვახმოვანებ. მოკლედ დავიწყოთ ყველაზე ცუდი lucky block-ი და gold lucky block-იდან არის ცუდი, მაგრამ ასეთი მუტაციით არ არის. და ხო შეგახსენებთ რომ გამოიწერეთ ჩემი ხე დალაიქოთ ვიდეო თუ წავ გითხრათ, არ ვიცი. და აგდო ლოს მატეოს და ხო, კიდე უნდა მეთქვა რომ ეს არის ქართული სტილი ბრეინროტი გაიტაცე ბრეინროტები და მაქვს სერვერი და მაგ სერვერზე შემოდით ყველანი. კაი, ხსნით ეხლა მეორე, ჩემი და ეს არის ჩემი დის, ეხლა ხსნით ჩემი და დააგდო ლოს ლავაკას. ოკეი. და ხო ელოდეთ ჩემი ისა ჩემი დის, მე ჩემი დის აკაუნტზე ადმინ ლაქი ბლოკების გახსნას და ეგ მგონი ძალიან კაი რაღაცები დააგდო, არ ვიცი, ან ცუდი. ახლა მასზე არ შევიტყო, ცოტა გაცივებული ვარ და მაგაც დიდი არაფერი არ დააგდო, მოკლედ. რასაც უყურებთ, დიდი არაფერი არ დააგდო. კარგი. აი ხა მე მაქვს დრაკონი. მე მაქვს დრაკონი და 6 7 6 7 6 რა არის მე ხო. ეს დააგდო ისე ლოს ლავაკასი. მოკლედ, სულ ეს იყო. აი გატოვებთ ორი ცალი დარჩა უკვე ლაქი ბლოკი და ამას არ გავატოვებდი და ეს არის ანუ რა ხდება, ანუ სეკრეტ ლაქი ბლოკი ლავაკულა დააგდო ლოს მატეოსი what? და დარჩა ერთი ლაქი ბლოკი, რომელიც მგონი ჩემი დახსნეს, არ ვიცი. და ეს არის ლოს ლავაკა. სულ ეს იყო, არ გამოიწერეთ, რაც დღეს გაგდება არ დაგავაწერეთ, დამიწერეთ უზერები კომენტარებში და დაგიმატებთ და ჩემ სერვერზე იყავით და ერთად გადავიღოთ ვიდეო. აბა ჰი და აბა ხო, ნახვამდის.